ბულგარის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელი გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონ პაატა, ღამემშვიდობის ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ღია ეთერის სტუმარი. ბატონ პაატა, ბუნებრივია, ინტერვიუ უნდა დავიწყო დღევანდელი ფაქტით, ხო? იყო 5 დღის ბოლოს უკვე 9 ახალი შემთხვევა საერთო ჯამში და როგორც მთელი დღის განმავლობაში ცხადდებოდა, არ იყო დადგენილი ვინ ვისი კლასტერი შეიძლება იყოს, ან ვინ ვისგან შეიძლება იყოს დაინფიცირებული. რა მონაცემები გვაქვს დღის ბოლოს? არა, ნუ შემთხვევები ახლა 2-იც, 5-იც, 10-იც პრობლემა არ არის, როცა იცი ეს შემთხვევა, ასე ვთქვათ, მოდი ესე ვთქვათ, ვისი კლასტერია, ან საიდან მოდის, ან ჩამოსული თუ არა კარანტინის ზონიდან, ნუ აი პრობლემა არ არის, მაგრამ ახლა ერთ დღეს რო 5 შემთხვევა გვაქვს, რომელიც სამწუხაროდ ინფიცირების წყარო ჯერჯერობით არ ხერხდება და მთელი დღე ამაზე მუშაობა მიმდინარეობს, რომ დადგინდეს შესაძლო ინფიცირების წყარო, სად მოხდა ამ ადამიანების დაინფიცირება, თვითონაც წარმოდგენა არ აქვს ადამიანებს, სად შეიძლება მომხდარიყო მათი დაინფიცირება. აი ეს სწორედ ის შემთხვევაა, რომელზედაც ჩვენ მთელი ეს დღეები ვლაპარაკობთ, რომ ადამიანები მიეცენ რაღაც თვითკმაყოფილებას, რომ იფიქრეს, რომ კორონა აღარ არის არსად, კორონა არსად არ წასულა, კორონა ჩვენთან დადის და აი ის რომ კორონა ჩვენთან დადის, აი სწორედ ეს ფაქტები იმას მეტყველებს, ამ ადამიანებმა არ იციან, სად გახდნენ. თან მათი საკმაოდ დიდი ნაწილი, როგორც ამბობენ ყოველ შემთხვევაში, საკმაოდ კარგად ცდილობდა თავის დაცვას. და ნუ ახლა მუშაობა მიდის, დღეს უკვე მათი უამრავი კონტაქტი არის, თქვათ, მიკვლეული, ზოგიერთი მათგანის უკვე აღებული არის ნაცხები გამოსაკვლევად, ლაბორატორიაში მუშაობა მიდის, გრძელდება მათი კონტაქტების დადგენა, მათი კონტაქტების, ასე ვთქვათ, მოძიება და ნუ ჩვენ კი გავაკეთებთ ყველაფერს, მაგრამ ადამიანებმა უნდა იცოდნენ, კორონა არსად არ წასულა. და ახლა მე ვუყურებდი თქვენი გადაცემის შესავალს და ანუ იქ ლაპარაკი იყო მეორე ტალღაზე და შემოდგომის ბოლოზე და ზამთარზე და ზაფხული გვაქვს ჯერ გასატანი. აი ტურისტებზე რო ვლაპარაკობთ და ბიზნესმენებსაც მინდა ახლა ვიმართოთ და იმედი რო აქვს რომ ტურისტები ჩამოვლენ. აი ესე თუ გაგრძელდა ჩვენთან. აი ეს მეორე ტალღა შორს კი არ იქნება. აი ახლა დაიწყო. სომხეთში ვნახოთ რა ხდება, ხო? აგერ ჩვენ მეზობელი ქვეყანაა, ხო? იქაც ცხელა, არ უშველა, ხო? სიცხემ და ზაფხულმა ყველას ქონდა ამის იმედი, რომ ეს ასე ვთქვათ, გვაკლებდა, ასე ვთქვათ, გადაცემის ინტენსივობას. სამწუხაროდ არაფერი არ მოაკლო. ბატონო პაატა, ხედა ყველა და განსაკუთრებით აი ბიზნესმენებს ვეუბნები, რომ მიხედონ თავიანთ ბიზნესებში წესების დაცვას, იმიტომ რომ ის ტურისტიც არ ჩამოვა, არც ერთი არ ჩამოვა, თუ ამ ქვეყანაში არ იქნება უსაფრთხოება მათთვის. ბატონო პაატა, დღეს რთული დღეა, თქვენც საუბრობდით ახლა ამაზე, თუმცა მეტნაკლებად სტაბილური ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა გვაქვს, თუმცა აი მეორე ტალღასთან დაკავშირებით პროგნოზი არც ისეთი სახარბიელოა, აი თქვენ ახლა ზაფხული ახსენეთ კიდევაც. როგორი არის მოვლენათა განვითარების სავარაუდო სცენარები? არაფერი, ჯერ ზაფხული უნდა გავიაროთ 7-დან. თუ ესე გააგრძელა მოსახლეობის ნაწილმა დამოკიდებულება, ამ ზაფხულს ვერ გავივლით 7-დან. და ყოველგვარი ტურიზმზეც ლაპარაკი ზედმეტი იქნება. იმიტომ რომ არ ჩამოვა არავინ აქ, თუ ქვეყანაში ასეთი სიტუაცია იქნება. და რასაც ჩვენ ვუყურებთ, ხო? რომ ადამიანები როგორ დამოკიდებულებას იჩენენ, თქვათ, ნუ შეზღუდვებია, გასაგებია, სხვა დაავადებას არაფერი არ აჩერებს. ამას აჩერებს მარტო შეზღუდვები. აი ზღვარზე შეგვიძლია ვისაუბროთ ის მაქსიმალური ზღვარი რა არის ინფიცირებულთა რაოდენობის, რომლის შემდეგაც ისევ მაგალითად მკაცრი კარანტინის პირობებში მოგვიწევს ყოფნა. კაც კარანტინს ჩვენი ეკონომიკა გადაიტანს მეორეს. ჩვენ თუ არ გავაკეთებთ, ჩვენ თვითონ თითოეულმა ბიზნესმენმა, ვინც დღეს თავისი ბიზნესები გახსნა, იმან თუ არ უყურა, რომ ეს წესები იყოს დაცული იმ თავის ბიზნესში, ის ბიზნესი მეორეჯერ რომ გაჩერდეს, გაუძლებს ამას. ამიტომ ეხლა იმისი დრო დადგა, რომ თითოეულმა ბიზნესმენმა, თითოეულმა ადამიანმა ყველა მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ მდგომარეობა იყოს ქვეყანაში ისეთი, კი ბატონო, შეიძლება იყოს 5-10 ახალი შემთხვევა, ეს არ არის პრობლემა, ამა ჯანდაცვის სისტემა ადვილად მოერევა, მაგრამ აი როცა ესეთი შემთხვევები ჩნდება,
როცა ჩვენ არ ვიცით ინფიცირების წყარო. იმიტომ რომ ადამიანები მოეშვნენ, იმიტომ რომ ადამიანები აღარ იცავენ წესებს. რაც თავარია, მთელი პროპაგანდა მიდის უკვე. ნახეთ რა ხდება სოციალურ ქსელებში. ხალხი თურმე ვერს უნთქავს ნიღბებით, თურმე მაშინ ექიმები დახოცილები უნდა იყვნენ უკვე, ხო? ბატონო პაატა მინდა გკითხოთ ტურიზმთან დაკავშირებით რომელიც თქვენ ახსენეთ საუბრისას რამდენჯერმე დაანონსებულია რომ გარე ტურიზმი ივლისიდან უნდა ამოქმედდეს და ველოდებით ჩვენ ტურიზმებს რომ გადავხედოთ ვითარებას ისრაელის მაგალითი გვაქვს ასევე მეზობელ სომხეთში საკმაოდ რთული არის ვითარება რას ფიქრობთ შესაძლოა რეკომენდაცია თქვა საზღვრის გახსნასთან დაკავშირებით გარე ტურიზმის ამოქმედებასთან დაკავშირებით შესაძლოა რომ გადაიხედოს გარე ტურიზმი არის ქვეყნები, სადაც ასე ვთქვათ, წნარდება სიტუაცია. მაგრამ იგივე ის ბალტიისპირელი ხე ჩამოვა იმ ქვეყანაში, სადაც უცებ შეხედავს, რომ კი ბატონო, აქამდე კარგად იყო საქმე, მაგრამ ეხლა თუ დაიწყო შემთხვევების ესეთი მკვეთრი მატება, ჩამოვა. ის ჩამოვა იმ ის ტურისტი წავა, სადაც უსაფრთხოა, ხო? აქამდე მოვიყვანეთ, ხო ეს სიტუაცია, რომ ქვეყანა უსაფრთხოა. ეხლა თუ არ გავაგრძელეთ ესევე და ქვეყანა უსაფრთხო არ იქნა, არ ჩამოვად. ეხლა აქ არის ორი რაღაცა, რომ ჩამოვიდეს უსაფრთხო ქვეყანაში და ჩვენს უნდა გაუხსნათ კარები უსაფრთხო ქვეყნებს, ხო? მაგრამ ეხლა იმაზეც ვიფიქროთ, ჩამოვა ის ავსტრიელი აქ თუ ნახარო აქ კი იყო ბატონო, მშვენივრად გაიარეს ეს პირველი პერიოდი, მაგრამ ეხლა ნახე რა ხდება თურმე მოეშვა. ისინი თავის ქვეყანაში იცავენ ამ წესებს. ყველაფერს იცავენ, რაც რეკომენდაციაა და იმათ აღარ ჭირდება დაძალება, ასე ვთქვათ და სახელმწიფოს მიერ მიღებული ზომები, იმიტომ რომ მოსახლეობამ გაითავისა ის, რომ სხვანაირად ამ დაავადებას ვერ შეებრძოლები, უნდა დაიცვა ელემენტარული წესი, დისტანცია, ნიღაბი, თავშეყრისგან თავის შეკავება. ბატონო პაატა, საინტერესოა ხელისუფლება აქტიურად მოგვიწოდებს, რომ მიმართოთ შიდა ტურიზმს. ბუნებრივია თუ საზღვრები არ გაიხსნება, ჩვენ ვერ გავალთ ქვეყნიდან და მოგვიწევს ისევ აქ ყოფნა და მიმოგზავროთ საქართველოს მასშტაბით დასასვენებლად წავიდეს სხვადასხვა რეგიონში და ვნახოთ ეს ღირსშესანიშნაობები რაც გვაქვს. ასეთ შემთხვევაში რამდენად მცირე არის რისკი კორონავირუსის გავრცელების? ხა იცით რა თბილისში არ მოიქცევი წესიერას თუ მესტიაში ხო რა განსხვავებაა მესტიაში წავალთ იქ უნდა დავიცვათ წესიერ ელემენტარული ზომების სიფრთხილის თბილისში ვიქნებით ჩამოვა ვიღაცა აქ თბილისში უნდა დაიცვას წავალთ ზღვაზე უნდა დავიცვათ ელემენტარული წესები აი ეს არის თუ გვინდა რომ ვიყოთ თანაცხოვრება ვისწავლოთ კორონასთან ერთად ისე რომ კორონამ ძალიან არ შემოგვიტიოს უნდა ვისწავლოთ თანაცხოვრება კორონასთან ერთად ეს იმას ნიშნავს რომ ზღვაზეც თაშიც ქალაქშიც სოფელშიც უნდა დავიცვათ ელემენტარული წესები პირბადის ტარების წესის დარღვევასთან დაკავშირებით ჯარიმებზე მინდა გკითხოთ, რას ფიქრობთ თქვენ, რამდენად შეაფერხებს თქვათ აი პირბადის ტარება მუდმივად პანდემიის და ვირუსის გავრცელებას და ვიდრე პასუხს გავქცემდეთ, მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ პარლამენტმა დღეს მხარი დაუჭირა კანონპროექტს ჯარიმებთან დაკავშირებით, ფიზიკური პირები 20 ლარით, ხოლო იურიდიული პირები 500 ლარით დაჯარიმდებიან თუ პირბადეს არ ატარებენ. რას ფიქრობთ თქვენ, პირბადის ტარება რამდენად ქმედითი მექანიზმია ვირუსის შესაძლებლად. ჩემი ფიქრი მაგას არ ჭირდება, იმიტომ რომ მაგაზე ბევრი კვლევაა ჩატარებული. ეს არის ანა ბანა, ასე ვთქვათ, ეს კვლევები, ვინც ახლა იცის და აინტერესებს დეტალები შეუძლია იგივე ვთქვათ, ინტერნეტში მოიძიოს, არის უამრავი კვლევა ჩატარებული, რომ თუ ადამიანს უკეთია პირბადე ბაშორის მე ხანდახან ნიღაბს იმიტომ ხმარობ ხოლმე რაღაც პირბადე ქართველების ნაწილმა გაიგერო პირბადეა და არა ცხვირპირბადე. ბატონო პაატა, ალბათ სახელი უნდა გადავარქვათ და ცხვირპირბადე დავარქვათ. და აი ცხვირპირბადეს თუ ასე ვთქვათ ხმარობს ავადმყოფი ეს ამცირებს მნიშვნელოვნად ძალიან ამცირებს გადაცემის რისკს. თუ პირბადე ამავე დროს უკეთია ჯანმრთელსაც ეს პრაქტიკულად ნულამდე დაყავს გადაცემის რისკი. აი ეს არის სამეცნიერო კვლევები, რომელიც დევს ყველგან და ამისი მკაფიო ილუსტრაცია არის სხვათა შორის ყველაფერს რო თავი დაანებოთ, როდესაც ავადობას ადარებენ, თქვათ, იგივე დასავლეთ ევროპულ ქვეყნებში, სადაც ნიღბების ტარება, პირბადეების თუ პირცხვირბადეების ტარება
არ იყო ასე ვთქვათ პოპულარული და არ იყო მიღებული საზოგადოებაში და როცა აღმოსავლეთ ქვეყნებს ვადარებთ, იაპონიას ვადარებთ, თქვათ სამხრეთ კორეას ვადარებთ, ჩინეთს ვადარებთ, სადაც ეს არა მარტო ეხლა კორონას დროს, არამედ საერთოდ ზამთარში ყოველთვის არის ხოლმე, როცა სეზონია, თქვათ რესპირატორული დაავადებების, რომ მთელი ეს აღმოსავლეთის ხალხი და იაპონელები, არ ვიცი, ნუ გასაგებია რომ ქართველები არა ვართ ესეთი მოწესრიგებული ხალხი როგორც იაპონელები, მაგრამ დამხჩვალი იაპონელები, იმიტომ რომ პირბადეს ატარებენ, მე არ მინახია. ბატონ პაატა, მინდა გითხოთ, საზოგადოებრივ ტრანსპორტში გახშირებული არის პირბადის ნაცვლად ხმარობენ ფარებს. ეს შეიძლება ჩაითვალოს დარღვევად. ფარი არ ცვლის პირბადეს. ფარს აქვს თავისი დანიშნულება, პირბადეს აქვს თავისი დანიშნულება. და აუცილებელია რომ ორივე ვიხმაროთ, ხომ? ანუ პირბადეს ფარს მარტო პირბადის გარეშე არ აქვს. ფარი არის დამატებითი დაცვის საშუალება, შეუძლია ადამიანს პირბადეც ჰქონდეს და ფარიც ეს უკვე მისინებაა, მაგრამ აუცილებელი არის პირბადის დარება. ბატონო პაატა, საკმაოდ დიდი ინტერესი იყო აღდგომის წინა პერიოდში ეკლესიის მიმართ და იყო საუბარი, რამდენად შეიძლებოდა თუ არ შეიძლებოდა ერთი კოვზით ზიარების მიღება, ასევე შესაძლებელი იყო თუ არა აღდგომის მსახურებაზე წასვლა და ასე შემდეგ. ახლა ჩვენ ვხედავთ, რომ სხვადასხვა რეკრეაციულ ზონებში, საზოგადოებისთვის თავშეყრის ადგილებში ძალიან ბევრი ადამიანი იკრიბება. მე მინდა გითხოთ ასეთი რამ. რა მნიშვნელობა აქვს, სად იქნება თავშეყრის ადგილი და სად შეიქმნება ვირუსის გავრცელების საფრთხე, ეკლესიაში თუ ფაბრიკაში? მაგას რომ ვამბობდი, მაშინ დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია. რა მნიშვნელობა აქვს, სად შეიკრიბება ბევრი ადამიანი ერთად? და სხვა შორის ეკლესიამ ძალიან კარგი მაგალითი აჩვენა, როგორ მოწესრიგებულად იყვნენ ხოლმე ის მორწმუნეები ეკლესიაში დისტანციის დაცვით, ნიღბებით და თან ჩუმად ლოცულობდნენ, ხო? და ესე ხმამაღლა ერთმანეთთან არ ელაპარაკებოდნენ, ახლა დღესაც იყო თქვათ სამწუხაროდ ერთ-ერთი სახალხო ზეიმი, სადაც უამრავი ხალხი იყო ისევ შეკრებილი, თუ ინფიცირებული მოხდა, ხო? და ვინც არ დაიცავს წესებს, იქ ყველგან გავრცელდება. გასაგებია აჟიოტაჟი თქვენ როდესაც ამბობთ ზირთადად მაინც იმ ხალხში იყო აჟიოტაჟი უამრავი ვინც დაუშვათ ახლა ფაბრიკაში რიგში იდგა როდის მოახერხებდა კონკრეტულ მაგიდამდე მისვლას საბედნიეროდ არ ყავს ეკლესიის კლასტერი თუ არ ვწდები საბოლოო ჯამში მაინც არ ყავს და მესპაკნას რომ არც იქიდან იყოს ფაბრიკიდან ის კლასტერი მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს სად და არ ყვევს ეს ხო გასაგებია რომ ეხლა იქ ისინი იმას რაღაცა იქიდან ქილიკობდნენ ეს კარგით რა ყველა ბედკრული საქართველოს შვილები ვართ და ამკიდა არც ერთი ვართ ფრანგი და არც მეორე ეგვიპტელი ხო ბატონ პაატა გამოცდები, ეროვნული გამოცდები, რომელზეც ბოლო რამდენიმე დღე, ანუ მას შემდეგ, რაც წესები გახდა ცნობილი, არის თვითონ აბიტურიენტებში შფოთი, მაინც რომ დისკომფორტი შეიძლება ჰქონდეს პირბადით და ასე შემდეგ, მაგრამ მთავარი რაზეც ბოლო დღეებში მაინც აქცენტი კეთდებოდა, ესაა კონდიცირების სისტემა. თქვენ ბრძანეთ ბრიფინგზე, რომ ერთი საგამოცდო ჯგუფის შემდეგ, როდესაც იქნება შუალედი, მოხდება ჩართვა, ხო? და გაგრილდება ოთახების შემდეგ ისე უნდა გაითიშოს. ეს წესი ხო არ გადაიხედება, იმიტომ რომ სიცხე, დისკომფორტი, ნერვიულობა, ემოციები ეს ყველაფერი ერთმანეთთან არის თანხვედრაში, როდესაც უნდა გამოსცადოს საკუთარი თავი და საკუთარი ცოდნა. გამოსცა თავისთავად სტრესია. დიახ. ამას ემატება ის, რომ სამწუხაროდ პირბადის გარეშე ნამდვილად არ შეიძლება ათასობით, ხასუსვამ ათასობით ადამიანის, ახალგაზრდა ადამიანის შეკრება და ეს არის გაცილებით მეტი, ვიდრე შეიძლება ვთქვათ, იგივე ვთქვათ აი რესტორანში თუ იმაში შეიკრიბოს, ახალგაზრდა იკრიბება ათასობით, თან მრავალჯერადად გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ხო? ეხლა ისიც წავიკითხე, რომ ახალგაზრდები არიან და თუ დაემართათო, იოლად გადაიტანენო რა. ხო, ასეც არის ეხლა ეს, ასე ვთქვათ, იქ
შვედურ ბელორუსული მოდელის მიმდევრების ისა რომ რა მოხდა ახლა ახალგაზრდასთან ერთი ახალგაზრდებშიც არ არის ესე ფლად საქმე რომ ესე უშედეგ ყოველგვარი ასე ვთქვათ შედეგის გარეშე გადაიტანოს შეგახსენებთ რომ ამერიკის ჯარიდან დაითხოვეს პნევმონია ვისაც ჰქონდა კოვიდის წარმოიდგინეთ რა ჯანმრთელობის მქონე ახალგაზრდები იყვნენ ისინი და მეორეც ერთი ამ ახალგაზრდებს რა მშობლები არ აყავთ დედა არ აყავს მამა არ აყავს ბები არ აყავს ბაბუ არ აყავს რომელსაც მოკლავს რომ მიუტანს იმ ვირუსს აქედან გამომდინარე ჩვენთვის მნიშვნელოვანია თითეულის ჯანმრთელობა. ამიტომ მე მესმის დისკომფორტია, რა თქმა უნდა დისკომფორტია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ინტერნეტია რა დაგუგლონ მაინც, ახლა ნახონ რა კორეაში რა ხდება. ახლა მე თქვენ კორეაშიო სტადიონზე ჩაატარესო. ახლა წარმოიდგინეთ სტადიონზე რო ჩავატარო დღეაცის ქვეშ ან იმაში რა სეფა გავშალოთ სტადიონზე და ისე ჩავატარო. ანუ კონდიცირების სისტემის ჩართვას გამოვრიცხავთ, ხო? კონდიცირების სისტემაზე თუ მანამდე და კიდე არის დრო, თუ მანამდე გამოქვეყნდა, ახლა ამერიკის არის ეგეთი საზოგადოება ძალიან ესეთი ავტორიტეტული ამერიკული საზოგადოება, გათბობა, გაცივების და ასე ვთქვათ კონდიცირების ამერიკული ასოციაცია სპეციალურ კვლევას ატარებენ კონდიციერებთან დაკავშირებით. თუ ამ კვლევის შედეგები გამოქვეყნდა, ან წინასწარი შედეგები გამოქვეყნდა და დაიდო მეცნიერული მტკიცებულება, რომ კონდიციონერი, რომელიც და აქ ლაპარაკია კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ ყველამ გაიგოს აი იმ კონდიციონერზე, რომელიც ჰაერს ატრიალებს შიგნით ოთახში და არა იმ კონდიციონერებზე, რომელიც გარედან შემოაქვს ჰაერი, აცივებს და შესაბამისად შიგნით ჰაერი გააქვს გარეთ. ბატონო პაატა, ლაპარაკი ასევე ჩვეულებრივ კონდიციონერებზე, რომელიც უმრავლესობა ისაყოფაცხოვრებო, რომელიც ჩვენ სახლებში გვაქვს და ასევე ჩვენთან უამრავ დაწესებულებაში და მათ შორის სკოლებშია. კეთილი. ეს კონდიციონერები, ხო, ეხლა ვიღაცამ თქვა კიდევ ის ფილტრები უნდა დაუდგესო, რა ქვია, სპეციალური, ახლა უნახიათ მაინც ის ფილტრები, ახლა ჩვენ ლუგარის ცენტრში სწორედ ყველგან გვიდგას ის ფილტრები, იმიტომ რომ ეს არის ლუგარის ლაბორატორია და სულ ყველგან დგას ეს სპეციალური ფილტრები. ნუ ახლა ისეთი ფილტრებიანი კონდიციონერები არსებობს ნამდვილად, მაგრამ მე ისინი არ მინახია არსად საქართველოში. ბატონო პაატა, პროგნოზით მოსალოდნელ მეორე ტალღას ემთხვევა ახალი სასწავლო წლის დაწყებაც. შეგვიძლია ვთქვათ, როგორი არა, ნუ გვეშლება. სასწავლო წელი იწყება სექტემბერში. საქართველოში სეზონი გრიპის მაგვარი დაავადებების იწყება ნოემბრის ბოლოს. ასე რომ ჩვენ ზაფხული გადავიტანოთ, რა ჯერ ახლა ზაფხულს ვუყურებთ უკვე როგორ გადავიტანთ, იმიტომ რომ ძალიან შეწუხებული ვარ იმით რაც ხდება. იმ ხალხმა დაივიწყა რომ კორონა არსებობს. ამიტომ ჯერ მივახციოთ იქამდე და ის მეორე ძლიერი ტალღა შეიძლება იყოს ნოემბრის ბოლოდან, იმიტომ რომ საქართველოში აციება და გრიპის მაგვარი დაავადებების სეზონი არ იწყება სექტემბერში, არც ოქტომბერში. და იწყება ნოემბრის მეორე ნახევარში. მესმის შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაგალითად სექტემბრიდან დისტანციური სწავლება ისევ შეიძლება არ დადგეს, თუ მშვიდად გაიარა აგვისტოს პერიოდმა, ხო, დღის წესრიგში და ასევე მინდა გკითხოთ. ეხლა უნდა ვნახოთ, რა მოხდება ხალხო. აი ეხლა ცხელა, ხო? ხედავთ ხო სომხეთში რა? გასაგებია. ამავე დროს ბატონო პაატა, მინდა გკითხოთ იმ დაწესებულებებზე, რომლებიც აი 8 ივნისიდან მაგალითად არ გაიხსნა, ასეთებია მაგალითად ბავშვთა გასართობი ცენტრები, ასევე ღია და დახურული ტიპის აუზები. როდის შეიძლება გაიხსნას ასეთი დაწესებულებები, რომლებსაც ამ შეზღუდვების მოხსნა არ შეხებიათ? ნუ ვიმარჩიელებთ ჯერ შევხედოთ სიტუაციას. თქვენ თვითონ წინა კითხვაში ბრძანეთ, რამე უკან დაბრუნება ხო არ მოგვიწევს, რომელიმე ღონისძიებებისა უკვე რაც გაიხსნა, ხო? შევხედოთ როგორ განვითარდება სიტუაცია, როგორ მოიმატებს ავადობა ქვეყანაში, კონტროლირებადი იქნება თუ არა ეს ავადობა. და ამაზე ვილაპარაკოთ მე, ნუ რა თქმა უნდა, ახლა იგივე აუზების გახსნას ალბათ ერთ-ერთი შემდგომი ეს იქნება, ვთქვათ, იქ მაინც რისკი მხოლოდ პრინციპში არის გასახდელებში და ასე ვთქვათ, გარუჯვის ადგილებში და ნაკლებად წყალში, რომელიც იკლორება მოგეხსენებათ, ანუ დეზინფიცირდება და დანარჩენი რაც შეეხება ახლა ამ საბავშვო ცენტრებს, გარკვეული ფიტნეს ცენტრები ცოტა უფრო მაღალი რისკია.
ამიტომ ახლა ვისაც ვარჯიში უყვარს, ღიაჰაერზე ჯერჯერობით მეგონი ვარჯიში რაღაცნაირად ღია სივრცეში ჯობია ჯერჯერობით ფიტნეს ცენტრები საკმაოდ მაღალი რისკის შემცველია. ამიტომ ჯერ ვერ გეტყვით კონკრეტულ რიცხვებს, ნამდვილად ვერ გეტყვით რა როდის გაიხსნება, ნეტა ისე წავიდეს ავადობა, რომ რაც გავხსენით, ის არ გახდეს დასაკეთებული. ბატონ პაატა, თქვენ რამდენჯერმე ახსენეთ, ხო, მეზობელ ქვეყანაში განვითარებული პროცესები საკმაოდ მძიმეა, თითქმის ყოველდღიურად ქრონიკაში ჩვენ გვიწევს რეპორტაჟების მომზადება, ვწერთ ჩვენს კოლეგებს სომხეთში, რომლებიც ამბობენ, რომ ნამდვილად უმართავი ვითარება COVID-19-თან დაკავშირებით. ბოლო დღეების განმავლობაში დაიწყო მსჯელობა, რით და როგორ შეიძლება დაეხმაროს სახელმწიფო აი ასეთ ვითარებაში სომხეთს. ხომ არ დაწყებულა მოლაპარაკებები ან ხომ არ გაქვთ უკვე დღის წესრიგში რა შეიძლება იყოს ის, რითიც დაეხმარება საქართველოს სომხეთს? მოდით ესე ვთქვათ, ხა მოლაპარაკებები მიდის, შეთავაზებები ჩვენი მხრიდან იყო გარკვეული სახის, ვთქვათ, რაც ჩვენ ძალიან ასე ვთქვათ, შეგვიძლია მარტივად გავუწიოთ ჩვენს მეზობლებს დახმარება. დასაბალე არაფერი არ არის, ჩემი კოლეგები იქ არიან, ძალიან ახლო მეგობრებიც არიან ჩემი, პირადად, ჩვენ ბევრჯერ ერთმანეთისათვის რაღაც საკითხებში ყოველთვის გაგვიწევია ხოლმე დახმარება, მოლაპარაკებები მიდის და ნუ ალბათ სულ მალე იქნება ნათელი, ჯერ ჩვენ რა შეგვიძლია გადავეხმაროთ, მათ რა ჭირდებათ, შეთანხმდება ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა ეს დახმარება გაწეული მე დარწმუნებული ვარ იქნება. გასაგებია. მე აქვე კითხავთ ჩვენ მთელი ამ დროის განმავლობაში, როდესაც საუბრობდით ინფიცირებულებზე, ექიმების შრომაზე, რისკზე, აი ესე ერთიანობაში მონაცემები არ გქონია. აი დღეს უკვე ცნობილია 97 სამედიცინო პერსონალი ყავს ინფიცირებული კორონავირუსით, ხო, საერთო ჯამში. როგორია ვინც ჯერ არ გამოჯანმრთელებულა, მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა და რამდენად დიდია რისკი, რომ შესაძლოა ეს მონაცემები კიდევ უფრო გაიზარდოს, იმიტომ ექიმები, მედიკოსები ამ წუთებშიც კი ამ ვირუსს უხირავ მტერს ებრძვით, ხო? ანუ ახლა ჩვენი კოლეგები სამწუხაროდ ეს ამაში შედის ამ ციფრში, როგორც ასე ვთქვათ, ექიმები, ასევე საშუალო მედპერსონალი, ასევე დამხმარე სამედიცინო პერსონალი, ასევე ვთქვათ, მძღოლები, რომლებიც სასწრაფო დახმარების მანქანებზე მუშაობდნენ, ანუ სულ ყველა ის ჩვენი კოლეგა, ვინც ამ დარგში მოღვაწეობს, სულ ყველა ეს არის ეს ადამიანები. რა თქმა უნდა, მათი დაინფიცირება არის ყველაზე უფრო მასშტაბური და ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი ამისათვის ყოველთვის მზად არის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მაღალი რისკია ჩვენთვის, ამიტომ და როდესაც მით უმეტეს ადამიანი გადაიღლება, ან მით უმეტეს თუ მას, ასე ვთქვათ, უწევს ესეთ პაციენტთან ურთიერთობა არის ხოლმე ასეთი პრობლემებიც, რა თქმა უნდა, ჩვენ ეს რისკი გათავისებული გვაქვს, ვიცით, რომ შეიძლება დავავადდეთ, იმიტომ რომ ჩვენი პროფესიული რისკია და ჩვენ ამისათვის ყოველთვის მზად ვართ. სამწუხაროდ ჩვენ ყავდა ერთი გარდაცვლილი კოლეგა ყავს მარტო, ეს არის ქალბატონი, რომელიც საშუალო სამედიცინო პერსონალი იყო ბოლნისის რაიონიდან და შეეწირა, ასე ვთქვათ, COVID-თან ბრძოლას. დანარჩენი ჩვენი კოლეგების ჯანმრთელობის მდგომარეობა კარგია, ნორმალურია. ბატონო პაატა, აუცილებლად უნდა კითხოთ ვაქცინასთან დაკავშირებით, რამდენად დამაიმედებელია ვაქცინის მოლოდინები იმ ფონზე, როცა მთელ მსოფლიოში მეცნიერები აქტიურად მუშაობენ ამ საკითხზე. ვაქცინა, ხო, ნუ ეხლა იმედი ყველას გვაქვს, რა თქმა უნდა, იმიტომ აი მეორე ტალღას რო ამბობდით, ხო, თუ ეხლა მეორე ტალღისთვის ვაქცინა იქნა მსოფლიოში, ნუ რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგი იქნება. ბევრს მართალია უკვე ნერვიულობს, რომ მე დაჩიპავენ ამ ვაქცინით, მაგრამ მინდა უთხრა, რომ ახლა ძალათი არავის არ გაუკეთებენ მაგ ვაქცინას და ნეტა იმას ეყოს, ვისაც მოუნდება, ძალიან რომ მოუნდება, რომ აიცრას. იმიტომ რომ ხა წარმოგიდგენიათ, ხო, რამდენი მილიარდი დოზა ვაქცინა უნდა დამზადდეს მოკლე დროში, რომ მთელი დედამიწის მოსახლეობას ეყოს, ხო? და ნუ თან ხო ის ქვეყნები, რომლებიც დაამზადებენ, ნუ ჯერ თავის მოსახლეობას აცრიან, ხო? ნორმალურია ეს, ჯერ თავის მოსახლეობას აცრიან და მერე გაიტანენ მსოფლიო ბაზარზე, ხო, ამ ვაქცინებს. აქედან გამომდინარე, ნუ შიში იმისი რომ ვიღაცა ძალათი გაუკეთებენ, ნუ რა ვიცი, ნუ ექნება, ნეტა იმას ეყოს, ვისაც მომუნდება. გასაგებია და ჩვენი საუბრის ბოლოს კიდევ ერთი საკითხი.
წინ არის ზაფხული გადასაგორებელი, შემდეგ არ ვიცით რა იქნება შემოდგომაზე, თუმცა ის ინფორმაცია, რომელიც ვრცელდება, ხო, რატომღაც მაინც შემოდგომაზე კეთდება აქცენტი. დავუშვათ ზაფხული გადავაგორეთ და მშვიდობიანად გავიარეთ და შემოდგომა, რომელიც საკმაოდ საპასუხისმგებლოა მაინც თუნდაც პოლიტიკურ კონტექსტში, ხო, ჩვენი ქვეყნისთვის არჩევნები არის. აი იმ შემთხვევაში თუ სექტემბერში რთულად იქნება საქმე და ისევ მოგვიწევს გამძაფრებულად და გაასმაგებულად COVID-19-თან ბრძოლა. ამ მიმართულებით ყოფილა საკითხი დასმული, რომ არჩევნებს შეექმნას ან არ შეექმნას არჩევნების ჩატარების თარიღის პრობლემა. განიხილება მსგავსი რამ. იცი რა, მე სიმართლედ სადაც არც მიფიქრია ჯერ თქვათ ოქტომბერს თუ არ ვწდები ოქტომბრის დროს არის არჩევნები, ხო? ეხლა ჩემთვის მაგალითად ოქტომბრის ბოლო საქართველოში არ არის თქვათ რესპირატორული სეზონების დასაწყისი, როგორც მოგახსენეთ, ჩვეულებრივ ეს არის ხოლმე ნოემბრის მეორე ნახევრიდან არის რესპირატორული სეზონების დასაწყისი. ანუ, როდესაც შესაძლებელია, რომ თქვათ მოხდეს არა მარტო COVID-ის გააქტიურება, თან ძალიან გააქტიურება, არამედ ჩვეულებრივი გრიპი და გრიპის მაგვარი სხვა ვირუსების სეზონიც იწყება და წარმოიდგინეთ თანდება, რომ მოხდება პრობლემების ერთმანეთზე, როგორი იქნება სიტუაცია ქვეყანაში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს საქართველოს ჩვეულებრივ ხდება ხოლმე, იწყება და თან ისე ასე ვთქვათ, არაძალიან იწყება ხოლმე ნოემბრის მეორე ნახევრიდან და ჩვეულებრივ სიტუაცია დეკემბრის ბოლოსკენ იძაბება ხოლმე პირველი ტალღა ასეთი და მერე მეორეჯერ რაღაც თებერვლისკენ იძაბება ხოლმე სიტუაცია. ანუ პრაქტიკულად სექტემბერი, ოქტომბერი ისევე როგორც ახლა ზაფხული დამოკიდებული იქნება თითეული ჩვენთაგანის ქცევაზე. ანუ ამ ზაფხულს და მერე სექტემბერს და ოქტომბერს განვლით ჩვენ ისე როგორც აქამდე მოვიტანეთ თავი, როდესაც კორონა, ასე ვთქვათ, იყო ჩვენთან, მაგრამ კორონა ვერ მოახერხა ჩვენ საზოგადოებაში ფეხის დამკვიდრება, ასე ვიტყოდი და მასობრივი გავრცელება, თუ ჩვენ გავაგრძელებთ კორონასთან ასევე ყველა თითეული ჩვენთაგანი კორონასთან თანაცხოვრების წესებს ვისწავლეთ და დავიცავთ ამ ელემენტარულ წესებს, არაფერი ჩვეულებრივად განვლევთ ივლისსაც, აგვისტოსაც, სექტემბერსაც, ოქტომბერსაც და პრობლემები შეიძლება დაიწყოს თქვათ ნოემბრის ბოლოდან, მაგრამ თუ ჩვენ დღესვე დავივიწყებთ, რომ კორონა არის და დავარღვევთ ყველა თანაცხოვრების წესს კორონასთან, ანუ უმარტივეს წესებს, ხო? ნიღაბი, დისტანცია, ხელების დამუშავება. მაშინ რა თქმა უნდა, კორონა სექტემბერშიც მოვიდა, აგერ ივლისშიც შეიძლება ვიყოს. გასაგებია. მადლობა, ძალიან დიდი რომ იყავით ღია ეთერის სტუმარი და საკმაოდ ამომწურავად და საინტერესოდ ვისაუბრეთ უჩინარ მტერთან დაკავშირებით, გისურვებთ წარმატებებს და გამძლეობას და მადლობა იმისთვის, რასაც აკეთებთ თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის. დავამშვიდობოთ გადაცემის სტუმარს, მეორე ნაწილში უკვე შემოგვერთება სახელმწიფო მინისტრი